გიუარი მუსტაფა ემრე ჩაბუკს თემრილის სკოლის მენეჯერის ადვოკატი ამბობს, რომ თუ სასამართლო იუსტიციის მინისტრს ექსტრადიციის ნებას დართავს, მაშინ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართავს. დღევანდელ პროცესზე მუსტაფა ემრე ჩაბუკის სარჩერელის განხილვა დასრულდა, რომელიც ლტოლვილის სტატუსზე უარის ძალაში დატოვების საკითხის გადახედვას ითვალისწინებდა. თემრილის კოლეჯის მენეჯერისთვის ლტოლვილის სტატუსზე სამინისტროს უარი თბილისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეთა პალატამ ძალაში დატოვა. მუსტაფა ემრე ჩაბუკი ტერორისტულ ორგანიზაციას თანამშრომლობის ბრალდებით 24 მაისს დააგავეს. თურქეთი მის ექსტრადირებას ითხოვს, ბრალდებული კი საქართველოსგან ლტოლვილის სტატუსს. ცოტა ხნის წინ 21-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ პრეზიდენტს მიმართა და მოუწოდა ჩაბუკს საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭოს. არც ამ გადაწყვეტილებას, სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, არც პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას არაფერი აქვს საერთო მართსაჯულებასთან. ეს არის უაღრესად პოლიტიზირებული გადაწყვეტილებები, ეს არის ხელისუფლების ზოგადი პოზიცია, რომელიც აცდენილია მართსაჯულებას, მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ გულხელდაკრებილი ჯდომას, რა თქმა უნდა, და იმ შემთხვევაში, თუ პროკურატურა მიმართავს პირველ ინსტანციის სასამართლოს და სასამართლო დააკმაყოფილებს ამას, მათ შემოგონებას გადაწყვეტილი გვაქვს მიმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს ექსტრადიციის შეჩერების თაობას. ჩვენ დაზარალებული სტატუსის მინიჭებას არ არის ჩვენი სამინისტროს ფუნქცია. ჩვენი სამინისტროს ფუნქცია არის უნდა განვიხილოთ მის მიმართ დევნა არის თუ არა ლტოლვილთა შესახებ გაეროს კონვენციით გათვალისწინებულ ჩარჩოებში. ჩვენ მივიჩნიეთ, რომ ეს ასე არ არის, თუმცა ეს არ ნიშნავს, ამით შესაბამისად სტატუსი არ მივანიჭეთ, თუმცა ეს არ გულისხმობს მის ექსტრადიციას. რაც შეიძლება, შეიძლება თუ არა დაექვემდებაროს იგი წამებას, წამება, მოდი, ჯერ ეს ეხება გადაცემის საქმეს და გადაცემა ისევ არ არის ჩვენი სამინისტროს პრეროგატივა. შეიძლება ზოგადად გარკვეული პრობლემები არსებობდეს თურქეთის ციხეებში, მაგრამ ამ კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით ეს არ მოხდება, ეს გარანტია არის ძალიან სერიოზული ჩვენთვის.